ბატონო, რამდენი დაჭირდება დაახლოებით? რომ ისინი შემოწმდეს корпуსი, რამდენი დრო დაჭირდება დაახლოებით? ბატონო, რამდენი დრო დაჭირდება რომ შემოწმდეს корпуსი, რამდენი ხანი გაატარებენ ადგილობრივი მოსახლეობა სასტუმროებში დროს? ჩვენ ვცდილობთ რომ დღის ბოლომდე მაქსიმალურად გქონდეს უკვე სურათი იმისა, თუ რამდენად უსაფრთხო არის შენობა, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს, რამდენი ხანი არ უნდა დაჭირდეს, რამგეობა არის მობილიზებული და ყველა დაზარალებულს ექნება საშუალება, რომ გადავიდნენ სასტუმროებში დროებით, რაც შეეხება სამომავლოდ, ყველასთვის იქნება აღმოჩენილი დახმარება და ის ზიანი, რაც მათ მიაყენეს, ანაზღაურებს. რამდენი მაცხოვრებელი გადაიყვანეს? 57 ოჯახი არის კორპუსში, რომლებიც ეყარიან ევაკუირებულები. ჯერჯერობით გადაყვანილია 3, შეგვიძლია გადავიყვანოთ ყველა, თუმცა მათ ჯერ ამის სურვილი არ გამოუჩნდა. რამდენი სართულია დანგრეული? დაგუსტებით შეგიძლიათ? მე 4 სართულზე